საპენსიო სააგენტო მოსახლეობას თაღლითობის შესახებ აფრთხილებს უწყებაში აღნიშნავენ, რომ სოციალურ ქსელში კიბერთაღლითების მიერ შექმნილი ყალბი ვებგვერდები გამოჩნდა, რომლებსაც საპენსიო სააგენტოსთან არანაირი კავშირი აქვს. სააგენტოს ინფორმაციით, თაღლითები ვებგვერდზე მომხმარებელს საბანკო ბარათის მონაცემების შეყვანას თხოვენ. ყალბი ვებგვერდები უკანონოდ იყენებენ საპენსიო სააგენტოს სიმბოლიკას. სააგენტომ შინაგან საქმეთა სამინისტროს უკვე მიმართა. ჩვენ მზად ვიქნებით, რომ დავიწყოთ საინვესტიციო ოფიცერი და მისი სტრუქტურა. იმოსარი. ბოლო რომ მონაცემები